ახალი წელი კუჭის ტკივილის გარეშე. რატომ არის გასტრიკუმელი მნიშვნელოვანი? ახალი წლისა და დღესასწაულების პერიოდში ყველაზე ხშირად კუჭი გვაწუხებს უხის უფრა, ცხიმიანი და ცხარე საკვები, ტკბილეული ალკოჰოლი, ეს ყველაფერი ძლიერ აღიზიანებს კუჭის ლორწოვან გარს. შემდეგ ჩნდება კუჭის ტკივილი, წვა და გულძმარვა, სიმძიმე ჭამის შემდეგ, შებერილობა, დისკომფორტი, რომელიც დღესასწაულს გვიფუჭებს. განსაკუთრებით რთულია ეს პერიოდი მათთვის, ვისაც უკვე აქვს გასტრიტი ან კუჭის მომატებული მზობელობა. ჭარბი კვების დროს კუჭი ვერ ასწრებს საკვების სწორად გადამუშავებას, ლორწოვანი გარსი ზიანდება, ანთება ძლიერდება და სიმპტომები უფრო გამოხატული ხდება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ ტკივილის ჩახშობა, არამედ ლორწოვანი გარსის დაცვა და აღდგენა. სწორედ აქ არის მნიშვნელოვანი გასტრიკუმელი. გასტრიკუმელი არის ბიორეგულაციური პრეპარატი, რომელიც ამცირებს კუჭის ლორწოვანი გარსის გაღიზიანებას, ხელს უწყობს ანთების შემცირებას, ამსუბუქებს ტკივილს, გულძმარვასა და სიმძიმეს, ეხმარება კუჭს ნორმალური ფუნქციის აღდგენაში. ის არ ტკუნავს სიმპტომებს ძალით, არამედ ეხმარება კუჭს ფიზიოლოგიურად დაუბრუნდეს ბალანსს. გასტრიკუმელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გასტრიტის დროს, ჭამის შემდეგ, კუჭის ტკივილისას, გულძმარვისა და წვის შეგრძნებისას, ახალი წლისა და დღესასწაულების პერიოდში, როცა კუჭზე დატვირთვა მნიშვნელოვნად იზრდება. მიღება მარტივია, ერთი ტაბლეტი დღეში სამჯერ, საკვების მიღებამდე 20-30 წუთით ადრე ან საკვების მიღების შემდეგ 1 საათის გასვლით. რაც შედეგს ველოდობით, ნაკლები ტკივილი და წვა, უფრო მშვიდი ჭამის შემდეგ, უკეთესი მონელება დღესასწაულების უფრო კომფორტულად გადატანა. ახალი წელი უნდა ასოცირდებოდეს სიხარულთან და არა კუჭის ტკივილთან. გისურვებთ ჯანმრთელობას, მშვიდ კუჭსა და ბედნიერ ახალ წელს.